სახალხო დამცველი გიორგი ტუღუში გლობალ ტივის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს სწავლობს და სავარაუდოდ განცხადებას დღეს გააკეთებს. მას შემდეგ, რაც საქართველოში პროკურატურამ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის მფლობელობაში არსებული დაუმონტაჟებელი სატელევიზიო ანტენების დროებით დაყადაღების გადაწყვეტილება მიიღო, გუშინ მთელი დღის განმავლობაში იმ საწყობების დაყადაღება მიმდინარეობდა, სადაც კომპანიის სატელიტური ანტენები ინახება. ამ მიზნით სამართალდამცველებელი და ბურჯში გლობალ ტივის სათავო ოფისში, სამტრედიაში, ურიქსა და კახეთში მდებარე საწყობებში შევიდნენ.